გესალმებით მეგობრო და დღეს მინდა ვისაუბრო CSS ანიმაციებზე. განვიხილოთ რაღაცა პატარა მაგალითი, პატარა ანიმაცია გავაკეთოთ და თუ თქვენ და გაინტერესებთ და სული გეკითხებათ შეგიძლიათ უფრო დეტალურად გაეცნოთ ინფორმაციას და უფრო თული ანიმაციების დააცოთ CSS-ით. მოკლედ ახוקის პატარა პროექტი, სადაც გკურალთ ერთი div, აი ეს box-ის ნაწილი ზე და წितिლიც არის და გილაკი, რომელსაც კეთილია move box CSS-ში უბრალოდ ყიჟა არის, ტი ეს იყოს ახაც კონკრეტული სიგდესი მაგლე და બેკგრაუნდი კონდეს წითელი. ბათონი უბრალოდ ვიზუალურად ნორმალურად გამოჩენილია და პადინგი მიეცით და დავაsrcset თელბოქს. ასევე JavaScript-ში გვაქვს ორი ელემენტი, დაჭერილი და ნუ ბათონზე კლიკის ფუნქცია გვაქვს მიცემული. რომ ეს შეიძლება პირად გიწერი და აი რა რა შეიძლება ხジュდება ეს ნახოთ. მაგალითად ჩვენ გვინდა რომ ღილაზე დაჭერის დროს აა წითელი TV კაი ელექტროს ანუ გამოძრავდეს. დავიდეს მარჯვენა მხარეს, მაგალითად შეიძლება შეიჭმუნოს, ანუ მასშტაბის შემცირდეს, shrink ratskua ინგლისურად, ეგეთ რაღაცა რო გავაკეთოთ. და ახ ა ვაკეთებთ ამას ცེད་ რაღაცით. თუ გვინდა რომ ეს ანიმაციურად მოხდეს ეს პროცესი გადაადგილება და შეჭმუნვა, ეს ეს შეესაბོས་დეს ამ ტი როლი transition რომელიც გulisghostს, თუმცა სწორედ რაიმე განისწრებას, მაგალითად, მარჯინი left-ი თუ არის 0 და margin left-ი გახდა 200 პიქსელი, პროცესში, chant-ის შემდეგ, ეს მოხდება ეს ცვლება animation-მდირებულად. animation-ი იქნება და machine-ი არ გახდება 0 პიქსელით მოგაგივრათ, რაღაცა 300 პიქსელი ან 200 პიქსელი. აი, მაგალითად, აა relax-ო დაუწო, არა, divs-ო დაუწო, ძივში large lefti 200 px-ი და დავაセivot, მაშინ მე გადახტა, ანუ თვალის მიદેვნება ვერ მოახერხეთ. აა დაახლოებით აი პროცესის რო გავაკეთეთ, ანიმირებულად ამას აკეთებს transition-ის. გადა რომელსაც შეგვიძლია გადაავთოთ, draw, ანუ რა draw დაჭirdეს ამ ხელსაებების გაკეთებას. მაგალითად, დავწეროთ ორი წამი. Ну, შემდეგ უკვე ვнахავთ აა და ახლა აქაც უკვე ჩატვის დროს დივი თავიდან ვიარჩანს. ოკეი, ა პროტეში გააკეთა, ოკეი. ა რო გადახსნით მაშინ გააკეთეთ. ნუ ამას თავიდან წესით გამიქვიდა როкна და მართალია სწორია. ხო, ახლა როგორ გავაკეთოთ ეს? შექმნით ახთ დამატებით კლასს, დაარქვით მაგალითად move end shrink და ახ გავაკეთეთ ეს რაღაცას, მარჯი left-ი იქნება. სისტემაში პიქსელი, ვექტორმოგვია და ა ტრანსფორმი იქნება ა სკალი 0.5. ანუ ვიზუალურად შევიწოვდეს ახ ახევარი მასშტაბი გავხდეთ და ანუ შევცვი ზუმა თავის მასშტაბის ნახევრად. ნუ ეს კლასი ან თალქია და რა თქმა უნდა ეხლა არაფერს არ ეძლო მაგრამ გილაგზე დაწერისთვის რომ ვიცეთ ეს კლასი აქვს უდუ თესეთ ფუნქცია ბოქს კლასნითში და ამატოს ეს ჩვენი ახალი შექმნილი კლასი აקס როლავაცა ჩაგოპირდა აა დავარქვით მოედ შრინკი შურიგ დავაセოთ ელარქულს ელექტ დავატმებით. ნუ ეს პროცესს როგორიც დაინახეთ, ოხტა იმერებულად ორი წამის განმავლობაში დაახლობთ ეს ის გაგრძელდა ანუ ანიმაცია დავაჭირეთ ეს બોქსი იყო თავიდან მარცხნი 200 pixel გაიწია და თან დაბადდა. ახ აქ შეგვიძლია ისეთ რაღაცა გავაკეთოთ ცეთეში ტრანზიშენი არის ყოველას 2 სეკენდი ა თუストラ მასოს L მ არის ორი წეკი ა სულ დაღარ მოვწერო მის სინტაქსის მაგრამ ნახოთ რა ფორმი თაც ერთი წეკი ანუ ახ ახლა რა მოხდა? დავაჭერთ გალაქს. ა მარცხნივ გასულას უფრო დიდ გას მოუნდება 2 წამს. ვიძრე ამ შეჭმხნას. ანუ უფრო სწორად შეჭიხება, სადღაც შუაგზაზე მიიღებს დაბოლო კვადრატის ფორმას და ეს კვადრატი გააგზებს კიდე მოძრაობას left-ის მიმართულებით. დავაჭერთ ახლა, დავინახავთ. კი ბატონო, ანუ შუაგზაზე უკვე ერთ წამში მოხდა ეს მასშტაბის შეცვლა, ხოლო 2 წამში მოახდინა მარჯვანახვარეთ გასვლა. და ისე ჩვენ რომელი რულის გვინდა შეგვიდეს თოთო, რომ თან პირდაპირ რაღაცა 2-3 დაუწეროთ და იქნება. Ну ეს transition შეგვიდეს რაღაცა მარტივ რაღაცები გავაკეთოთ cheddar-ებით, თუ ოდნავ უფრო რაღაცა რთული მექანიზმი გვჭირდება, შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რაღაც. აი, შემოვიტანოთ animation animation. აა ანიმაციები და ამ ანიმაციებს დავარქვათ სტაფედი. რეგულარულ მაგალითად დავარქვათ ანიმეიტი. ყოველდღიური საცხი ზარგმე მაგრამ სტაფედი თავის პოლია თქვენსაც ისევ დაარქმევთ. შეგვიძლია დავწუროთ რამდენი ხანი გაგზელდეს ეს ანიმაცია და ანუ აქაც ასეც დავწეთ კონკრეტულად მარტო ამ ანიმაციაზე იმუშავებთ სამ ანიმეით ანიმაციაზე და აქ იქნება ისეთ რაღაცა თქვა გვინდა გაზელდეს 2-3 და შემდეგ ვწერთ, თქვათ, აა რა მოხდეს? ერთ პირველი ანიმაციის დასრულების შემდეგ, მაგალითად, თუ გინდა რომ სულ განმეორდეს და ანიმაციელად მუდმივი პროცესი იყოს, ну, რა თქმა უნდა, აღლაკ მარცხი და მარჯვი გადატანაზე ამას დიდი შრობა არ აქვს, მაგრამ, უბრალოდ, მაგალითად, რაღაცა თქვენ საიწ წრიულად უნდა კრიალებდეს, კალისებურად რაღაცა და სულ მუდმივი რეჟიმში და კრიალებდეს ეს რაღაცა დევია რაღაცა, მაგ შემთხვევაში, ნუ გამოგوادგება, რომ დავწეროთ მაგალითად infinity რომელიც უც სასულო იმუშავებს ეს ანიმაცია არ გაჩერდება. ასეი არის რაღაცა forward seed ასე შემდეგ სხვადასხვა ვარიანტებია. მ თлатаsete download არ ちゃう ყვით ამაში შეიძლება თქვი ანუ სტატიის link-ს ჩავაგდებ უბრალოდ მ რესურსის link-ს ჩავაგდებ რაც დაგვიდეთ და დამთავრდება რაღაცები. ნახოთ, რაღ გულ მუშავთ, აქ ახლა გავაგდებთ რაღაცას. ნუ აქ პრინციპი იგივეა რო ეს კლასი მიცეცს აგრემ ამ კლასს აнімаცია და არა თავიდანვე. რომ გილაქსიდან წესდოს მივცეთ animation. აა CSS-ში ახსნით ესეთი keyword-ი exists შეიძლება keyframes. აა frames, keyframes. აა სადაც ეს identifier არის ზუსტად ის სახელი, যেটা ჩვენ დავარქმეთ animation-ს და ახლა თქვა უნდა გვეძლევა animation-ი. და アニメーターის ქეფრეიმს ანუ ქეფრეიმს აქვს ესეთი გზები მაგალითად animation-ის დასაწყია. შეგვიძლია დავწეროთ მაგალითად from დიმე და უიმი არ და tattoo მაგალითად from-ი ნიშავს, საწყისი შრობა რა იყოს რულის, მაგალითად margin left-ი იყოს რაღაცა 30 პიქსელი და თუში ჩავწეროთ border left და 30 პიქსელი. ხო. გავახდროთ დავაჭერთ მასი მეც ამ ეს ანიმაცია, იმიტომ რომ ეს ანიმაცია მიმაგრებულია ამ კლასზე და რა, თავიდანვე არა აქვს, რომ დავაჭერთ, ნელა გაიძვამს, ინფინიტირ ღვიძერია. აა ბრუნდება და ასრულებს, სათქმა მოတော့ უკან. ა და ჩვენ შეგვიძლია გარდამისა ესეც რაღაცას გავაკეთოთ. პრომი არის, საწრისი მნიშვნელობა რა ქონდა? ძალიან მნიშვნელ ის და საწრში თუ არის საბოლოო რამე მნიშვნელობა მიიღოს. აქ შეგვიძლია გარდამისა გავაკეთოთ ასევე პროცენტებით, მაგალითად 0%-ზე რა იყოს 100%-ზე რა იყოს. მაგალითად 0%-ზე მეტ არ იყოს. ბექგრაუნდ კოლორი ა პრინციპიში რედი არის მაგრამ აქ დავტოვებთ. რა თქმა უნდა შევცვალოთ აქ დავტოვოთ. ღიმი იყოს და ნახოთ რომ ეს დანივათი ცერტება და બેკग्राउंड კოლორი გადახადოთ ეს بلو. და ახლა ვნახოთ თალკაVamos რაოდ თუ დინამიურად დავინახოთ ა არ ჯექტი იყოს 300 პიქსელი. აი, კომ 2 સેკენდი ცოტა ძკარია, ხუთი კადრია ვიჩუთ. მე გამიხექსდაურ, როგორც მიწერილია, ნელა დაიწყოს და აა მანქენი არ გახდება სწყანი და ლურჯი. ან ნელა მოხდება სწყანიფერდან ლურჯი გადასვლა. თავიდან სწყანის მანქენი მიიღებს, იმიტომ რომ წითელი კი აქვს, მაგრამ ანიმაციას და შეგროვებიצה რომ სწყანი გახდეს. და ესეც რაღაცა მოხდება. ნელ-ნელა გადავა ლურჯში. ანუ მაშინ ვიარ გადავიდა იმ პლიანი ინტენსივობას, ნენელა შეიძლება ლაფერი. Ну, რა თქმა უნდა, შეგვიძლია თქვა, ამის მაგას თუ მიუთითებთ, რაღაცა კიდე 50%, 10%, 15%, თქვენ რაც გინათ ის გააკეთეთ. ანუ ნებისმიერ პროცენტს დამატება შეგიძლიათ, რომ ცოტა რთული ანიმაციები აკეთოთ, რომ თავიდან ესეთი რაღაცა რულიჭirdება, მე რაღაცა ჭirdება, მე რაღაცა ჭirdება და დიდი სტეიტი ააგოთ, ბევრად. ეს არის მოკლედ უთქვათ CSS-ში ანიმაციების წერილს და შეგიძლიათ გაიცნოთ საテスト უფულ ანიმაციების აწყოთ და რეალიზოთ და დაფიქრეთ ძალიან მარტივად ხდება რაღაცების გაკეთება არ არის სულ უბრალოდ საწყის setup-ზე ესე ვთქვათ რაღაცა გადა tutorial-ზე აუძერე რომ აი საიდანი გაკეთება ანიმაციები და როგორ შეიძლება გააკეთოთ და აი შეიძლება არის ხოლმე აი ყველა ძე კარგი რაც არის თქვენ დავალウェブზე აი bitcan pase თუ ა�ეთებთან არა ქრისტე რომობა თქვენც რა თქმა უნდა მშაობთ ყველა საიტი თითქმის აი არ არსებულს დავალება მი არ მინახავს რომ რაღაცა გილაკი არ კონდეს ანუ კუერკოდის დავალებაში და მსგავს დავალებებში არო ანუ ხოტა თო მაგალითური დავალებებში უკვე საწყის ეტაპზევე ესეთ ტიპის დავალებებში აი ეტაპებად აწარჩიეთ ანუ უბრალოდ თქვათ იქ როგორც არის და ყოფილი კატეგორიებად ფრონტენდ მეტორზე დავალებები აა ესე ვქოთ new new შემდეგ არის ეგეთი სტატუსი როგორც მახსოვს junior-ი და აი junior-ის ტიპის დავალება ისე რომ ყველგან რაღაცა ღილაკი არის დაახლობთ ნუ უმეტეს დავალებაშით ამ ღილაკზე ვიტანის დროს რა ის બેკგრაუნდი შეიცვალოს ანიმაციურად ეგ კარგი რაღაცა ან hover-ზე რო რაღაც ანიმაცია მიიღოს ტრანზიშენი რო გავაკეთოთ ელემენტორული ეგეთი საკმარისია რომ აი ლამაზად შევცნას ესეთი ეფექტები ხოლმე და თუ გსავს რაღაცები რომ ისწავლოთ ეს სტუდიო რელე გამოგადგებათ თუ უფრო რაღაცა რთული ანიმაციაც აწყو აგიდან აა შეგიძლიათ ასევე გამოიღოთoverline incentive ერთი საინტერესო რაღაცა არის და ეგეც მითხრა რომ განახოთ ესეთი რული არსებობს მოდი ახ შევკრათ კლასი entity auzi და animation play state-ი Так, теперь я animacion PlayStation. Паузобеული. Ану, და пауზოს анимаციაო. და მოდი ახ შევქნათ, თოცი მეორე ღილაკი. Just just start. Так, ამას დავაწევთ. Пауза. იცეთ კლასი რო ჯავასكريპტში გმართიოთ ვაჭიროთ მოიქმოს ამას ულო ამას კლას პაუზა ა აქ შეიძლება თქولت რომ ბათუმში თაღარ დავიჭერთ დავიჭერთ დები მოიჭ და სახელის მოდი გადავარxlab მო და აქ სხვა გარკვეტ კი ბატონო და დავდოთ მეორე ღილაკის ვლადიც დოკუმენტ ა ბევრ მარიჭეს შესაძლებობა და ამიტომ იმდარუდა რომ ის ერთ ამ ეზე ვიდრე ეს არ მეCTk აა აუზის კლასიდან დავიჭიროთ ნუ მოვიც დაჭერეს ვიცით რომ იწღებს ამ ჩვენ იმას что-то გავзардовოთ, там я не игос. Да, ак жегузлия. Ам уже паузы релакс мицет. Э, მეორე ფუნქცია დაუძლოთ, мицет, ასე клики. Так уже есть функция да паузы და амодრავებს ჩვენс имаს. Ну, ах, идея ship пауза рунайтос, том на максуло бат, მაგრამ м, моита. აუცეთ ეს გლასლით. აქोगे toggle-ს გავაკეთებთ და დაუძეთ აუც. კი ბატონო, აქ რო დავაჭერთ move box, დაიწყებს გამოძრავებას. აუც როცა დავაჭერთ, გაჩერდება. შემდეგ როცა დავუძეთ, ამძრავდება, გაჩერდება, ამძრავდება. ანუ აი ეს rules ეს ეს animation play state. а контролებს анимаციის ვცვლებას. ანუ თუ ექნება ეს დაბავზებული, დაბავდება, აი კიდე აქ რანინგი მე მგონი და რაღაც სხვა და სხვა რულები, მარტო ეს ორი არის და შეგვიძლია თქვათ აქ იდეაში თოგლი უნდა იყოს, ახლა უბრალოდ დავაპაუზებ, კიდე პაუზა არ უნდა იყოს, მაგრამ აძლებს თუ ხედავთი კვადრატს, რატარი, რასაც შევაიზღილა კი ამ კლას აძლებს. თუ არ ამ კლას აძლებს ეს თოგლი და თუ აქვს მოხსნის და შესაბამისად რად ისაც თავიდან დაიწყო animation-ს class-ი არ გქონდა element-ზე, და დავაპაუზეთ. mix-ის class-ი კიდევ დავაჭერთ مخსნა. და შემდეგ ამ mix-თან აქ შევიძო რაღაცაზე დაჭერდო ეს animation-ს გავაჭეროთ, ჩვენი თვითონ დავჭიდა და როდის ანუ რაღაც მომიჭი ავამოძრავოთ. მოგესწრეთ ეს ისო მოთხობა ყურადებისათვის. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხს.